ფოლკრადიოს ახალი საეთერო სეზონის პრეზენტაცია მოეწყო გუშინ. შეხვედრაზე სტუმრებს ყველა ის გადაცემა გააცნეს, რომელიც ეთერში უნდა გავიდეს. პრეზენტაციას გადაცემის ავტორებიც ესწრებოდნენ, სტუმრებს მათ საკუთარი თემები წარუდგინეს. ფოლკრადიოს ახალი საეთერო სეზონის პრეზენტაციაზე ხალხურმა სიმღერებმაც გაიჟღერა. დღეიდან FM 99.3-ზე 10 ახალი სხვადასხვა ტიპის გადაცემა დაიწყება. პრეზენტაცია საქართველოს სახელმწიფო ფოლკლორის ცენტრის ბაღში ღია ცის ქვეშ მოეწყო. საკმაოდ საზეიმო დღე გამოგვივიდა, უხარია ჩვენს მსმენელს, მოწვეულ საზოგადოებას და ჩემთვის როგორც რადიოს ხელმძღვანელისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთივე წარმატებული იქნება მთელი ჩვენი საეთერო სეზონი. ძალიან კარგად ჩაიარა, ეს იყო საკმაოდ საინტერესო ჩვენი პროექტის წარდგენა, ძალიან საინტერესო ადამიანები საავტორო გადაცემებით ფოლკ რადიოს ეთერში, ასევე 24 საათი ხალხური მუსიკა, ძალიან საინტერესო გადაცემები როგორც აღნიშნე და ჩემი საავტორო გადაცემა, რომელიც ეთერში უკვე ხვალიდან გავა, შეიძლება პირდაპირ ითქვას.